დედა. ხო დე. ზაფხული მინდა, პლაჟი მინდა. კიდე რა გინდა? კიდე ზღვა მინდა, აუზი მინდა. გახსოვს ერთხელ ვიბანავე და კიდევ ისე ქვია ვიჭყალავე და ღრმა წყალში ჩავედი კამერით, ოღონდ იმხელა ბეწო ვარ, რომ ჩავიძირებოდი. ერთი ბეწო ხარ? ერთი კაპ და ჩავიძირებოდი. მაგრამ ერთხელ კენა გამოვაყირავდი. კამერით? ხო, კამერით. წეხან საზამთროების ვიყიდე ბალი ბელი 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 ბელი. წეხან რას ამბობდი ახალი წლის მერე რა უნდა იყოსო? ახალი წლის მერე წესით უნდა იყოს გაზაფხული მოიცადე. თუ ზაფხული? ზაფხული ხო, ზაფხული უნდა იყოს. ანუ შენ სულ დასვენება და ნებიურობა გინდა? ხო, ნებიურობა, ნებიურობა. რა ვთქვი? და კიდე შენ და მამა შენი შეყარებულები ხართ? მე და მამა შენი? ხო, მამა ჩემი. არა, ცოლ-ქმარი. ცოლ-ქმარი?